მოგესალმებით ყველას, თქვენთან შუზელბექი დასმენთ ვიდეოს ლოს ანტოს როიალ ფეიქში. მოკლედ, ეს არის ერთ-ერთი ახალი გახსნილი სერვერი, ქართული სერვერი. მოკლედ, ამ სერვერზე IMX ძალიან მომეწონა მე. ანუ ედრბს არ გავს როგორც ყველა უმეტესობა ქართული სერვერი. მოკლედ, დღეს მე ვილაპარაკებ გათამაშებებზე. ვათამაშებ 6 ტრის, ესენია. პირველი Steam-ის აკაუნტი, მოკლედ, Steam-ის აკაუნტში შედის CS:GO და მოყვება ერთი სკინი თუ ორი სკინი, რაღაც M4 ერთი სკინი იყო, რომ რაღაც ძალიან ძველად შევედი, მოკლედ დავანებე ეხლა მე CS:GO-ს თავი. მოკლედ ეგ რაღაც M4 1-ის სკინი იყო. კიდე ასევე ვათამაშებ Revival-ის აკაუნტს, სადაც მაქვს 5000 ქილი, კრეწერ მაწერია, წერტილი აი, რავი, ეგეთი სახელი მაქვს, ნიკი, ვინც იცით დაალაიქეთ და ასევე ყველამ დაალაიქეთ, ჩემი თხოვნა. ხო, მესამე პრიზი იქნება EDRP-ზე 20 კ, მეოთხე პრიზი იქნება, მეოთხე პრიზში ანუ უკვე მეოთხე და მეხუთე პრიზი არა ისეთი ძლიერი, იმიტომ მეოთხე და მეხუთე პრიზში თამაშდება უფრო სწორედ EDRP-ზე 1 კ-ები, მეოთხე და მეხუთე ადგილას. მოკლედ, წავიდ, წესები ასეთია. ამ სერვერზე უნდა ავიდეს, ანუ ხალხი უნდა იყოს 120 120-ზე, არ უნდა გაივსოს. უფრო სწორედ, როცა შემოხვალთ, უნდა შეწეროთ, ვინ შემოგიყვანათ, ჩემი ნიკი შუზელბერგ Black Hood. აი ესეთი. ასევე ამ ვიდეომ უნდა აიღოს 200 ლაიქზე ბევრი ნახვა, 100 ლაიქი და საბსკრაიბერებს რაც შეეხება არანაირი, ანუ რამდენი საბიც მაქვს, იმდენი იყოს, არანაირი პრობლემა არ იქნება. როგორც კი ავა, ეგრევე დავიწყებ მე სტრიმს და ამ ყველაფერს გავათამაშებ random org-ის მიერ. ეს იყო გათამაშებაზე ლაპარაკი, ახლა დავიწყოთ ამ სერვერის მიმოხილვები. მოკლედ, პირველს რასაც ვხედავთ, ეს არის ასეთი Los Santos Royale Play-ის ლოგო, ანუ გვერდითვე გაქვთ. EDRP-ს, ვინც იცით, კუთხეშია, მარჯვენა კუთხეშია წერია Alexandrian Royale Play. შემდეგ, ეხლა აქ დონატები არაა ისეთი რა დონატებს, როგორც EDRP-ზე დონატია ნომერი 1 და ასე შემდეგ. არ დაიჯახო, კაი. მოკლედ, რაღაცა მილაგავს, ლაგავს ძალიან მაგრა, იმიტომ რომ ვიდეოს ვიღებ. და ასევე ძლიერი ჯეტი მაქვს. ეს არის skin shop-ი. მოდით აქ, აი, როგორც ყოველთვის. აქ იყიდება თითქმის ყველა მანქანა. ესე იგი, დავიწყოთ. ესაა პირველი სართული. აი ჰოტრინგი EDRP-ზე ეს დონატია, ამ სერვერზე კიდე ფულით იყიდება. და ეს მეორე სართული. ახლა უნდა გავყიდო მე სულთანი. ხო, ვერ გაიყიდა, კაია. და უნდა ვიყიდო LH. ესე იგი LH ამ სერვერზე ღირს 3.7 კ, მგონი EDRP-ზე ესე ღირს. ვსო. შემდეგ შუშა, მაგრამ მაინც არ ტყდება. ბევრი მანქანა რო დგა მილაგავს. შემდეგ აი ზუსტად ქარშოპის გვერდითვე არის დატონინგება. დატონინგების ცენტრი, ასე რომ ვთქვათ. აი აქ. აი აქვეა და აი აქ შეხვალთ, დაწერთ ტუნე და დაატონინგებთ თქვენ მანქანას. მოკლედ, აი ეს იყო ჩემი ვიდეო, მინდა რომ გენახათ აი ეს ვიდეო და იმედია ავა ეს სერვერი 120 120-ზე, დაალაიქებთ ჩემ ვიდეოებს, გამოიწერთ არხს და ნახვამდის, თქვენთან იყო შუზელბერგ TV და დაგემშვიდობით აი მედიკის მოკვდით, რომელსაც ამბობ. ნახვამდის.